გავეცნოთ. განათლების საერთაშორისო ცენტრსა და დუბლინის საუნივერსიტეტო კოლეჯს შორის ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი გაფორმდა, რომლის თანახმად ქართველი სტუდენტები სამაგისტრო და სადოქტორო პროგრამაზე სწავლას ირლანდიაში გააგრძელებენ. დუბლინის საუნივერსიტეტო კოლეჯში დაახლოებით 5 სტუდენტი ჩაირიცხება. სწავლისა, ასევე საყოფაცხოვრებო ხარჯებს მთლიანად ქართული და ირლანდიური მხარე დაფარავს, სასტიპენდიო კონკურსი გაზაფხულზე გამოცხადდება. ჩვენი მემორანდუმი გულისხმობს 5 სტუდენტამდე ყოველწლიურად ირლანდიაში სწავლებას სამაგისტრო და სადოქტორო ხარისხზე, თუმცაღა ჩვენ იმედი გვაქვს, რომ თუ ეს ჩვენი ხუთწლიანი მემორანდუმი წარმატებით შესრულდა, იმედი გვაქვს, რომ ეს ურთიერთობა არ იქნება მხოლოდ და მხოლოდ სასტიპენდიო და გაცვლითი, მე ბევრად უფრო საინტერესო და სიღრმისძელვ პროექტებს დავიწყებთ ამ უნივერსიტეტთან. University College Dublin is delighted. დუბლინის საუნივერსიტეტო კოლეჯი არის უნივერსიტეტი, სადაც განათლებას იღებენ მსოფლიოს სხვადასხვა უნივერსიტეტიდან ჩამოსული სტუდენტები. მოხარულები ვართ, რომ ქართველ სტუდენტებს საშუალება ექნებათ გაეცნოთ ჩვენ კოლეჯს. ეს იქნება ორივე ქვეყნის სტუდენტებისთვის წარმატების საფუძველი. From around the world.